Rigit მესამე შეხვედრა მოეწყო ტყიბულში ჩამოყალიბებული მრჩეველთა საბჭოს მიერ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, რომელსაც ამჯერად საჯარო სკოლების მოსწავლეები დაესწრნენ. საბჭოს თავმჯდომარე მათ ტყიბულის მუნიციპალური სამოქმედო გეგმა გააცნო და ადგილობრივი პრობლემების გამოვლენაში აქტიური ჩართულობისკენ მოუწოდა. Მუნიციპალური გეგმა არაკომერციული ორგანიზაცია პინის პროექტის ფარგლებში იქნა შემუშავებული 2015 წლისათვის სამოქმედო გეგმის განახლებაც იგეგმება. გეგმის განხორციელებისათვის ჩეხურმა არაკომერციულმა ორგანიზაციამ და ადგილობრივმა თვითმართველობამ საგრანტო კონკურსის ფარგლებში დაფინანსება ერთობლივად გამოყო. Მთავარი ისაა, რომ ვინც არის დღეს ერთსრულოვანია სუყველა და ძალიან მახარებს ის პროექტები, რომელიც დაფინანსდა უკვე ჩვენს ქალაქში ამ წელიწადში. Ai proiectebshi titkis qualgan ghebulobden akhalgazdebi monatsilebas gasakutrebit mikharia isambavi ro aiseni vints dges amjamat kvestreba chven sajaro shekhvedraze qualani aouchilod migeben saprezentatsio ghonizebashi literaturuli kafes ghonizebashi monatsilebas romelit tvisbolos 26 27 rusutsa dagegmeli mokharuli ro gvezleba sashvaleba chavertot da chveni shetakhvebit ketsdeba qolaperi aseve gveqolebi astumrebi da vetsdebit ro mudvat ყოც ჩართული ლიტერატურული კაფის ცხოვრებაში.